რამდენი წერისგან შედგებოდა ბიტლზის კლასიკური შემადგენლობა? Sherlock Holmes-ის პერსონაჟის ავტორი, ვინ შეასრულა მთავარი როლის საკულტო ფილმში Forrest Gump-ი. თავადანებო, მოგესალმებით, დღევანდელ საღამოს გახსნათ ვაცხადებ და ჩვენი პროექტი Kaori Pulse ოფიციალურად გახსნილად გამომიცხადებია. ძალიან დიდი მადლობა კომპანიებს, რომლებიც შემოგვიერთდნენ და დღეს თან გართობა იქნება, თან ინტელექტუალური ჯახი იქნება. მზად ვართ? კარგი, მაშინ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა Skygates ამ არაჩვეულებრივი სივრცის დათმობისთვის და დღევანდელი საღამოს ხორცს შესხვისთვის, რომ მოგცა ამის საშუალება, აპლოდისმენტები. მადლობა. ასევე უდიდესი მადლობა Hotel Royal Tulips და Casino Jewels, რომელიც არიან ჩვენი მხარდამჭერები. ძალიან დიდი დაშინება. აბარა Kaori Pulse იქნება ახალი მედია პლატფორმა, რომელიც ბიზნესებს, სხვადასხვა ბიზნესებს საშუალებას მისცემს მოვიდნენ თავისი ბრენდი წარადგინონ, თავისი პროდუქტი წარადგინონ, ახალი მეგობრები გაიჩინონ, ბევრი დალიონ, გაერთონ და რა თქმა უნდა, შეიძლება სამომავლო ბიზნეს კოლაბორაციებიც. უცებ გაგაცნობ ძალიან მარტივ წესებს. პირველი რაუნდი თითოეულს გაქვთ დაფა, როგორც ხედავთ. ეკრანზე გამოჩნდება კითხვა, გეკნებათ რამოდენიმე წამი კითხვის პასუხის დასაწერად. კითხვების წამოყვირებებს არ ვართ, ხელისაწევებს რაღაცებს არ ვართ, მე ვიცი არ ვართ. უბრალოდ წერთ, დაფას ატრიალებთ და წამზომი როდესაც ამოიწურება, მე ვიტყვი რომ მაჩვენეთ პასუხები თქო და თქვენ მაჩვენებთ პასუხებს და თუ იქნება თქვენი პასუხი სწორი, გეკნებათ ერთი ქულა. გადავდივართ იმ ნაწილზე, სადაც კომპანიები უნდა გავაცნოთ. და ჩემგან ხელმარცხნივ პირველი კომპანია არის AONI და კომპანიის კაპიტანი გიორგი. გოგო შენ წინ უხსა ჩაუკეცია ოდესმე. ხელს არ გთხოვ ნერვიულო. მითხარი როგორ ხარ? გამარჯობა. თუ გინდა ესე დავდგები. AONI არის კორპორატიული ინტერნეტ პროვაიდერი, ნებისმიერი კომპანია საქართველოში დაუყენებს ინტერნეტს ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად და ასევე ყველაზე ხარისხიანი და სწრაფი ინტერნეტი გექნებათ ქვეყნის მასშტაბით. შემდეგი კომპანია არის Lolico. როგორ ახარ? შვენივრად, თავად როგორ გიჭირდა? მე არა ჩვეულებრივად გადასარევად. მითხარი კომპანიის შესახებ, ჩვენი გუნდის წევრები წარმიდგინე. ჩემი გუნდის წევრები ყველაზე მხიარულები, ოღონდ ცოტა დალევაკლიათ ეხლა და ცოტაში მოიხოდებიან. რა შეიძლება ჩვენი კომპანია არის Lolico, кейთერინგის კომპანია არის და ძალიან გემრიელ საჭმელს და დესერტებს მოგზადებთ. ამიტომ შეგიძლიათ ვისაც კი უნდა მოგწეროთ და თქვენთან დააგემოვნოთ. კომპანიებო, უკვე იცით სად შეგიძლიათ რომ кейთერინგი შეუკეთოთ. შემდეგი კომპანია გაგვაცანიდათ გუნდის წევრებით რა თქმა უნდა. კომპანია Universal Group-ი, რომელიც ემსახურება სხვადასხვა კომპანიებს, როგორც უსაფრთხოების სისტემების მონტაჟში და დაპროექტებაში, ასევე IT სფეროში, ელექტრომიწირებაში და IT განხრით ძირითადად. ანუ ძონჭკვიანები ხართ. აი შედეგზე ორიენტირებული. კი, მოგებაზეთ როგორც მოგებაზ ხო. მე მგონი სერიოზული ჯახი გველოდება აქ ალბათ. ანუ არცთან მოვედით, კომპანია ულამაზესი დამფუძნებლით. გამარჯობა. Anuart გალერეა ემსახურება ძირითადად სახლის დეკორაციებს, მუშაობთ სხვადასხვა მასალებით, პროექტებში ვიღებთ მონაწილეობას და მოკლედ ულამაზეს ნაკეთობებს ვქნით ეპოქსიდით. ჩვეულებრივი აპლოდისმენტები მიგებთ ყველა გუნდს. მზად ვართ? 2 1 ჩაითო! დაწერეთ? უკვე? AONI ბრაზილია. Lolico. მაჩვენეთ. ბრაზილია. გილოცოთ მეგობრებო, პირველი კითხვა, რა თქმა უნდა, დაგუგლული გქონდათ არითვლება. ფილმი მაკულატურა ანუ Pulp Fiction რეჟისორი. და ნუ ხართ აწყენილები. დასავლები შემოუტანეთ ხალხს.
ამოიწურა დრო 3 2 1 და ის რა გჭირხალხო რაღაც რომელი ხარსამ რაღაცა ექშენი შეიტანეთ არასწორი პასუხი დაწენ 4-ვე გუნდს ისევ სწორი პასუხია მეოთხე კითხვა რომელიც ცნობილი ქართველი მეფის შვილს ერქვა ორი სახელი ლაშა გიორგი დავით აღმაშენებელს მეფე ერეკლეს თამარ მეფის თუ ბახტანგ გორგასლის 7 6 5 4 3 2 1 და სწორი პასუხები მანახეთ და რა თქმა უნდა ისევ 4-ვე გუნდს სწორი პასუხი აქვს კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები რამდენი წერისგან შედგებოდა ბითლზის კლასიკური შემადგენლობა A 3 B 4 C 5 თუ D 6 წამწამი ჩაირთო წამწამი მიდის დაფები 3 2 1 დაფები მაჩვენეთ და ისევ 4-ვე გუნდს სწორი პასუხი აქვს აპლოდისმენტები 4-ვე გუნდს პირველი რაუნდი არაჩვეულებრივად წავიდა შემდეგი რაუნდისთვის მზად ვართ რომელი ქვეყანა მასპინძლობდა მსოფლიო ჩემპიონატს ფეხბურთში საუდის არაბეთი არაბთა გაერთიანებული საამიროები ყატარი თუ ქუვეითი წამწამი დეზირევა ხარ მე ამასობაში გამართ ეს მაგრამ წამწამი ამოიწურა ამოვატრიალოთ და პასუხი არის ყატარი ყოჩა კიდე სერიოზული ინტელექტუალური ჯახი მიდის მართლა აუ ძალიან კარგია კითხვა ნომერი 2 მეორე რაუნდის sorry რომელ ქვეყანაში გამოიგონეს ქაღალდი პირველად A ეგვიპტეში B საბერძნეთში G ჩინეთში თუ D ინდოეთში წამწამი ჩაირთო 5 4 3 2 1 და დაფები ამოვატრიალეთ ჩინეთი ეგვიპტე ჩინეთი და ამასობაში 3 გუნდი წავიდა წინ სწორი პასუხი არის ჩინეთი კითხვა ეკრანზე რომელი ფილმი გახდა პირველი ისტორიაში რომელმაც მსოფლიო კინოგაქირავებაში $2 მილიარდზე მეტი გამოიმუშავა ავატარი ტიტანიკი ვარსკვლავური ომები შურის მაძიებლები წამწამი ჩაირთო მე ვიცი 3 2 1 დაფები ამოვატრიალეთ ამასობაში 2 გუნდი წინ გაიჭრა ეს არის ავატარი ნამდვილად სად გაიმართა ისტორიაში პირველი დოკუმენტურად დადასტურებული გლადიატორთა ბრძოლა კოლიზეუმის ამფითეატრში პომპეის არენაზე ქალაქ რომის საზოგადოებრივ მოედანზე ანუ ბაზრობაზე და საბერძნეთის ოლიმპიურ სტადიონზე წამწამი ჩაირთო გართულდა კითხვები გართულდა 2 1 დაფები სამ გუნდს ჰქონდა სწორი პასუხი სამ გუნდსაც აპლოდისმენტები მეოთხე გუნდი არ ინერვიულოთ ყველაფერი წინ არის მზად ვართ მაშინ მეხუთე კითხვა ქართულ ხალხურ სიმღერებს შორის კოსმოსში გაგზავნილი რომელი სიმღერა იყო ლილე მრავალჟამიერი ხასანბეგურა თუ ჩატრულო წამწამი ჩაირთოს თუ შეიძლებოდეს ამაში ეჭვი არც მეპარებოდა 4-ვე გუნდს სწორი პასუხი აქვს და აპლოდისმენტები 4-ვე გუნდს და ეს რაუნდიც მეგობრებო დასრულებულად გამომიცხადებია თუ შეიძლება ვნახოთ გუნდები როგორ მიიმართებიან ერთმანეთის წინააღმდეგ ძალიან საინტერესო შეტევის სტუდიაში და ამაზებია რა ხდება Oh my god აპლოდისმენტები ბიჭებს ძალიან დიდი მადლობა
ამ ადამიანს შეუძლია თავის გუნდს მოუტანოს 3 ქულა. 3 2 1 წავიდა. ხუთი, კონცა, 4 3 2 1 მეორე გუნდაც 3 2 1 წავიდა. დაინახე რომელში აგდებ. 3 2 ზად უნდა იყო. მე არ ვიცი რომ ვისვიტყვი ერთს. 1 ძალიან ცოტა დააკლდა. კიდე ერთი რაუნდი. რომელში აგდებ? სულ ერთი. კარგი. 3 2 1 წავიდა. ბატონო? 1 წამი. სურსრაბი. 3 2 1 წავიდა. No! ჯერ მაგიდას უნდა მოხდეს. საბა. კაი, კიდე ერთი რაუნდი მე არ ვარ წინააღმდეგი. 3 2 1. ეს სპეციალურად იყო, შეკვეთილი იყო. კვაცა 1. 2 1. აბა! Sami, Ori, Ati. Go. Sami, Ori, Ati. Davida. მეგობრებო, ამ ბირპონგის გამარჯვებული გახდა ეს არაჩვეულებრივი გუნდი. 3 ქული წინ გადაინაცვლა. გამარჯვებულს Highgate-ისგან აქვს სასმელი. თქვენ გუნდში ისედაც დალევა გინდოდათ. უდიდესი მადლობა კიდევ ერთხელ და კიდევ 100 ჯერ და კიდევ 1000 ჯერ Highgate-ს იმისთვის რომ ეს ადგილი დაგვიტყო, იმისთვის რომ ჩვენს განწყობაზე ზრუნავთ არაჩვეულებრივი სტაფი ყავთ. სხვა დღეებში შეგიძლიათ მოხვიდეთ, რუჯი მიიღოთ, აუზე და რატომაც არა დალიოთ, გაერთოთ, ჭამოთ, იქ ბილიარდიც არის და აპლოდისმენტები, ესეთი აპლოდისმენტები არის და დიდი აპლოდისმენტები მინდა Highgate-ისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ მეგობრებო. და მეხუთე ნომრად Golden State Juniors-მა, Denver Nuggets-ი, San Antonio Spurs-ი თუ Atlanta Hawks-ი. წამსვამი! Petere, tu mai? Patano? Diyah. 5 4 3 2 1 0 და დაფები მაჩვენეთ. რა თქმა უნდა 4-ვე გუნდს ისევ სწორი პასუხები აქვს. შემდეგი კითხვა. რამდენი გოლი აქვს სურმაფეხას? 1 2 3 4 ეს არ დამითვლია პასუხები კი სავარაუდო კითხვები იყო. 8 7 6 5 4 3 2 1 დაფები მაჩვენეთ. სამი აქვს. სამ გუნდს აქვს სწორად პასუხი, მაგრამ თქვენ მაინც ხართ გაჭრილები, ეს არ ნიშნავს. სამ გუნდს ჰქონდა სწორი პასუხები, 8 ფეხას ჰქონია 3 გოლი. მეოთხე კითხვა. რატო უყვირი? რატო ვჩხუბობ? რატო დაყვირილი აქანე? რომელი ფილმი გადაიღო ჯეიმს კემერონმა ტიტანიკის შემდეგ პირველად 12 წლიანი პაუზის შემდეგ? ავატარი, ტერმინატორი, ალიტა თუ წყლის უფსკრული? გონგი, მაჩვენეთ თუ შეიძლება. დაფები, ავატარი, არასწორია. ბ, ამ შემთხვევაში სამ გუნდს აქვს სწორი პასუხი. არა, ერთი წამი. თქვენ გაქვთ სწორი პასუხი. თქვენ არასწორი და თქვენ აგეწერათ. თქვენც არასწორი. ამ შემთხვევაში ორი გუნდი არის. მოწინავე პოზიცია. რომელ წელს აღმოაჩინა კრისტოფერ კოლუმბმა ამერიკა? 1392 წელს, 1492 წელს, 1592 წელს და 1692 წელს. წამსვამი!
მაჩვენეთ პასუხები. 1400 B. აჩა! 4 რეგულსად ქონა პასუხი. რომელმა გენიალურმა იტალიელმა კომპოზიტორმა შექმნა ცნობილი ვიოლინოს კონცერტების ციკლი წელიწადის დრონი, ვოლფგანგ ამადეუს მოცარტმა, იოჰან სებასტიან ბახმა, ანტონიო ვივალდიმ თუ ჯუზეპე ვერდიმ? 2-1-0 დაფები. და რა თქმა უნდა, ისევ სწორი არის 4 პასუხი. ძალიან საინტერესოდ მიდიხართ მეგობრებო, მაგრამ გაგახარებთ და გეტყვით, რომ ეს ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს. ეს სწორი მომჩით ხალხო. აპლოდისმენტები. მესამე რაუნდი ჩახურულია. ეხლა ბურთის სიდიდე გაიზრდება და უბრალოდ კარში უნდა გაიტანოთ და არა ჭიქაში. შემდეგი ჩელენჯი არის ფეხბურთი. რატო არა? აბა! 3 2 ნიკა სურსტრაფიძე 3-2-1. აბარა! 3 გიორგი 2 გიორგი 1 აბარა გიორგი. და კიდევ ბურთი დავკარგეთ და ეს ჩელენჯი გამთავრდებოდა აქვე. ნუ გავაგდეთ ბურთს ერთ-ერთი გვაქვს. 3 2 1 აბა! და ნიკა სურსტრაფიძე. ნიკა არ თუმაც ვლევინებს და აღარ ვითვლი უკვე აზრი აღარ. აბარა. A few hours later. აბარა. მე უკვე აღარც ვითვლი აზრი აღარ აქვს. მანამ სანამ რომელიმე ვერ გააყავს თავში, ვიდგებით ასე. თუ გაიტანე მე იგე. და პარკეტი. აჰა! აპლოდისმენტები ეს ტურიც მოვჩი. გადავინაცვლეთ, რა თქმა უნდა, შოტები გამარჯვებულ გუნდს. და უფრო უახლოვდებით გრანდიოზულ ფინალს და ფინალში რა მოხდება კაცმა არ იცის, მაგრამ ჯერ წინ კიდევ ერთი ტური დაგვრჩა, სადაც ანალოგიურად ისევ იგივე პრინციპით მივდივართ, უბრალოდ აქ სწორი პასუხი 4 გულით შეფასდება. მზად ვართ? აპლოდისმენტები, გავამხნევოთ საკუთარი თავები, გავამხნევოთ ერთმანეთი და დავიწყეთ. კითხვა ეკრანზე. რამდენჯერ გახდა მუჰამედ ალი მსოფლიო ჩემპიონი მძიმე წონაში? ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, 4ჯერ. წამსავი უკვე ჩართულია, მე ვერს ვილაპარაკებ. 4 3 2 1 და სწორი პასუხები დაფებზე. სამჯერ არა. სამგუნს აქვს სწორი პასუხი. ანუ არც შემთხვევით მე დაეწერა, მაგრამ არა უშავს პოლიციარი წინ. რომელი ფრინველი ვერ დაფინავს, მაგრამ დედამიწაზე ყველაზე სწრაფად დარბის? პინგვინი, კივი, სირაქლემა თუ ემუ? მე ვიცი. და სწორი პასუხები თუ შეიძლება. კი ბატონო, 4 გუნდს აქვს. და შემდეგი კითხვა. რომელ მსახიობს აქვს ყველაზე მეტი ოსკარი? სულ 4 ჯილდო კინოს ისტორიაში. მერილ სტრიპს, ჯეკ ნიკოლსონს, კეტრინ ჰეპბერნს თუ მარლონ ბრანდოს? ჩემი სახელი და გვარი აკლია აქ, მაგრამ არა უშავს. გუნდს აქვს სწორი პასუხი და ლოლიკოს 4 გულა ამ ეტაპზე. ეს იყო კეტრინ ჰეპბერნი. შემდეგი კითხვა. რომელი ქვეყანა იყო პირველი მსოფლიოში, რომელმაც ქალებს ხმის მიცემის უფლება მისცა ეროვნულ არჩევნებში 1893 წელს? ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, ახალი ზელანდია თუ საფრანგეთი? წამსავი.
ზე ისე თქვენ მოიგეთ ეს იყო ახალი ზელანდია ლოლიკო რა დღეში ხარ შემდეგი კითხვა ეკრანზე რომელმა გენიალურმა გერმანელმა კომპოზიტორმა დააკარგა სმენა მაგრამ მაინც განაგრძო შედევრები მათ შორის მეცხრე სიმფონიის შექმნა იოჰან სებასტიან ბახი ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი ვოლფგანგ ამადეუს მოცარტი ფრედერიკ შოპენი წამზარი დაწერეთ უკვე? ოკეი. დაფები! კი ბატონო, ეს იყო ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი და მე ეს ტურიც ამოიწურა მეგობრებო და გადავდივარ ძალიან დაძაბულ თამაშზე. ხალხო, ბლიცი გელოდებათ ხალხო. ტური გადაწყვეტს ვინ გახდება? დედიკო. ვინ გახდება გამარჯვებული? ამასობაში, მეგობრებო, თითოეულ გუნდში მოამზადეთ ერთი ადამიანი, რომელიც ჩემს წინ წარდგება და ითამაშებს ჩემთან ერთად ბლიცს. გეკრება 90 წამი. კარნახებს არ ვართ. ქულა არ ჩაითვლება ვინც უკარნახებს. მზად ვართ? რომელ წელს მოხდა ისტორიული დიდგორის ბრძოლა? 1121. ოჯახ. შემდეგი. ვინ დაწერა ცნობილი პიესა ჰამლეტი? ბატონო? ცნობილი პიესა ჰამლეტი ვინ დაწერა? შექსპირი. რომელია დედამიწაზე ყველაზე მყარი ბუნებრივი მინერალი? ალმას. რვა. 9. რომელი მწერია აბრეშუმის ძაფის მთავარი მწარმოებელი? ეგვიპტე. აბრეშუმის ჭია. რომელი რა ქვია გეომეტრიულ ფიგურას, რომელსაც 5 კუთხე აქვს? ხუთკუთხე. ოჯახ. რომელია იტალიური სამზარეულოს ყველაზე ცნობილი მრგვალი კერძი? პიზა. ოჯახ. რა ქიმიური ნივთიერება აძლევს მცენარეებს მწვანე ფერს? არ ვიცი, შემდეგი. ამოიწურა კითხვა. კი ბატონო, მზად ვართ? რამდენი ფერია ცისარტყელაში? 7. სწორია. რა ქვია ძალას, რომელიც ყველაფერს დედამიწის ზედაპირისკენ იზიდავს? გრავიტაცია. ოჯახ. რა ქვია თავისგან აშენებულ ესკიმოსებს ტრადიციულ სახლს? შემდეგი. რომელი ფრინველია მშვიდობის საერთაშორისო სიმბოლო? დრო გავიდა. მადლობა და აპლოდისმენტები. არჩი. აუჩიუჩუა. მზად ვარ? პასუხები გამოაჩენს. წამზომი ჩაითო. რომელ ვიტამინს გამოიმუშავებს ადამიანის ორგანიზმი ზისხილებისგან? ბეს. არასწორია. რომელ მითოლოგიურ გმირს ჰქონდა მხოლოდ ერთი სუსტი წერტილი ქუსლზე? აქილევის. სწორია. რომელი პლანეტაა მზესთან ყველაზე ახლოს? ვედერა. დაერქვა ალექსანდრე მაკედონელის ლეგენდალურ ცხენს? ბუცები. სწორია. რამდენი მოთამაშეა კალათბურთის ერთ გუნდში მოედანზე? დრო გავიდა. მზად ვართ? წამზომი ჩაირთო. ვის უწოდებენ მსოფლიოში პოპის მეფეს? პოპის მეფეს. სწორია. რომელია დედამიწაზე ყველაზე სწრაფი ცხოველი?
მსოფლიოში ყველაზე პოპულარული საძიებო სისტემა ინტერნეტში? Google. სწორია. რომელი ქვეყნის საჩუქარია ნიუ-იორკში მდებარე თავისუფლების ქანდაკება? საფრანგეთი. სწორია. რომელი მითოლოგიური არსებაა გამოსახული ფერარის ლოგოზე? ფერარის ლოგოზე ცხენი. სწორია. და დრო. აплодისმენტები ამ გუნდსაც. კარგი მოგონებებია, რომელიც შევაგროვეთ. ერთმანეთი გავიცანით. რატომ კუთრომს გადმოუშვებ აქ? გადავიდეთ დაჯილდოების ნაწილზე. რაღაცა ნახე როგორ. არავის არ დავაჯილდოებ თუ ეგეთ ხასიათზე იქნებით. ჯილდოები. გამარჯვებული გუნდი გყავს? ვინ არის ჩვენი გამარჯვებული გუნდი? ვისაა ყველაზე მეტი გუნდი? თუ შეიძლება გამოვგანდით და თქვენ სტრატეგიაზე კითხოთ, როგორი იყო თქვენი სტრატეგია? გიხარიათ მოიგეთ თუ არა და როგორ ახართ? სტრატეგია არ ქონდა. უბრალოდ მოვედით სათამაშოდ დახალევად. მოვედით გასართობად და გავერთეთ ბოლომდე მადლობა ორგანიზატორებს, წამყვანს, მონაწილეებს და ყველას მომსახურე პერსონალს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ თანამშრომლების საგანო იყო და ჩემი აზრით დღევანდელმა ივენტმა არაჩვეულებრივად ჩაიარა და თქვენ მინდა გითხრათ რომ მთელ თქვენ გუნდს გადმოეცემა როიალ ტულიპისგან ვაუჩერი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ, არა, მოიყურები, იქით არის. აუზის და ასევე სპორტარბაზი და სხვა გუნდის ყველა წევრს აპლოდისმენტები. და შეგიძლიათ დაუბრუნდეთ თქვენთვის და დღევანდელი თამაშის MVP გუნდის თავარი MVP დღეს გახდი შენ. გილოცა შესაძლებელი იქნება. ჩემი სტრატეგია იყო რომ ისე მეცხოვრა და მე მოღვაწეა აქ როგორც ვაკეთებ ამას სახში სამსახურში მეგობრებთან და ყველასთან სხვაგან. ამიტომ სტრატეგია არ არსებობდა, უბრალოდ ცხოვრობდი ისე როგორც ცხოვრობ. უბრალოდ აპლოდისმენტები ნახვა. გილოცა დღევანდელი თამაშის გამორჩეული MVP გახდი შენ. შეყვარებული ყავს? არა. ძალიან ცუდი. მაგრამ შეგიძლია ორკაციან ნომერში მარტო გაიშხლართო დღეს როიალ ტულიპისგან შენ დღევანდელი შეგიძლია რომ მე მოიყვანო არა პრობლემა მოკლედ ორკაციანი ნომერი არის შენი და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის როიალ ტულიპს ძალიან დიდი მადლობა თქვენ დღევანდელი დღისთვის ძალიან დიდი მადლობა რომ დღევანდელი ივენტი აი ესე იდეალურად წარიმართა დღევანდელმა დღეს აი ესე არაჩვეულებრივად ჩაიარა მადლობა ნახვამდის